სამინისტროსთან ამ წუთებში სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები არიან შეკრებილები, აქიმყოფებიან როგორც რეზიდენტები, ასევე ლიცენზირებული ექიმები და კურსდამთავრებულები. მათი მთავარი მოთხოვნა არის ის, რომ თითოეული ექიმის პირობები გაუმჯობესდეს და ჯანდაცვის სამინისტრომ ყურადღება მიაქციოს სისტემაში არსებულ პრობლემებს. მოქალაქეები ამბობენ, რომ ჯანდაცვის სისტემაში ახლა უამრავი პრობლემა არის, თუმცა ეს ამ პრობლემების გამოსწორება უნდა დაიწყოს თითოეული იმ დაბალი საფეხურიდან, საიდანაც ზოგადად ექიმი იწყებს უკვე მის კარიერულ მოღვაწეობას. პირველ რიგში ისინი ითხოვენ რეზიდენტურის გადასახადის დაფინანსებას სახელმწიფოსგან. შემდეგი არის უკვე საკუთარი შრომის ანაზღაურება, რომ იყოს შესაბამისი, რომ ექიმებს ჰქონდეთ იმის შესაძლებლობა, რომ რამდენიმე სამსახურში ერთად არ იმუშაონ. ასევე რეზიდენტები მოითხოვენ იმასაც, რომ ჯანსაღი კონკურენციის გარემო იყოს და მათ ჰქონდეთ შესაძლებლობა, რომ ნეპოტიზმის გარეშე დასაქმდნენ. სწორედ ეს არის მათი მთავარი მოთხოვნები და ბუნებრივია ისინი ყურადღებას ითხოვენ ჯანდაცვის სამინისტროსგან, ვინაიდან ფიზიკურად შეუძლებელი არის მათი საქმიანობის გაგრძელება ქვეყანაში, თუ ეს პრობლემები არ გამოსწორდება. ადამიანები ვერ საქმდებიან და როცა საქმდებიან კი და ძალიან უსამართლო პირობები აქვთ. მე პირადად მაისიდან 3 პოზიცია მექნება სამსახურეობრივი და გაცილებით ნებისმიერ სხვა სფეროში რომ გადავიდეთ, 3-ვე ჯამში ერთად რაც მიღებული, ერთ ნებისმიერ იმაზე ნაკლები ხელფასი იქნება, როდესაც პასუხისმგებლობა გვაქვს ადამიანების ჯანმრთელობასთან, ადამიანების პირადი ინფორმაციასთან და მართალია ჩვენ ძალიან ვღელავთ პაციენტებზე, ისინი ძალიან გვიყვარს, თუმცა სისტემა გვაიძულებს ხანდახან რომ დავიღალოთ და ეს ვთქვათ ხელი შეგვიშალოთ ამ ჩვენ საქმიანობაში. ჩვენ გვინდა რომ მთელი გულით და მთელი ჩვენი შესაძლებლობებით მომსახუროთ მას, თუმცა როდესაც სამი სამსახურით იწევს იმუშავა რომ ნორმალური ხელფასი გქონდეს, ამას ერთად რეზიდენტურაში ჩაირიცხები და იქით უხდი სახელმწიფოს ფულს, თითქმის შეუძლებელი ხდება. ჩვენი მოთხოვნები უპირველესი არის რომ სახელმწიფო რეზიდენტურა გახდეს აუცილებლად უფასო და კერძო რეზიდენტურაზე იყოს ბერკეტი და არ ქონდეს ადგილი ნეპოტიზმს, იმიტომ რომ კერძო რეზიდენტურაზე ძირითადად ადგილები ვიღაც ადამიანებისთვის არის ხოლმე განსაზღვრული და უნდა იყოს ანაზღაურება ღირსეული რეზიდენტებისთვის. ხარისხენი განათლება უნდა იყოს სწავლების ყველა ეტაპზე. ამ ქვეყანაში სამწუხაროდ განწირულია ექიმი ემიგრაციისთვის ან დაბალანზღაურებადი შრომისთვის. შესაბამისად ჩვენ სტუდენტები, რეზიდენტები, მომავალი ექიმები ვებრძვით ამ სისტემას. გვინდა რომ ალტერნატიული სისტემით ჩანაცვლდეს. ვითხოვთ უფასო რეზიდენტურას, ხარისხიან განათლებას, ხარისხიან კონკურენციას და ანაზღაურებად შრომას. სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები მოქალაქეებს მოუწოდებენ გვერდში დგომისათვის, ვინაიდან ახლა მათთვის ყველაზე პრიორიტეტული არის სწორედ ეს მომენტი იმისათვის, რომ მათ არ მოუწიოთ ქვეყნის დატოვება და ქვეყნის შიგნით საკუთარი კარიერა გააგრძელონ. ეს იყო თეკლა დონაძე, ჯგუფურა